ოფიციალური გამოშვებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში ამ წუთებში ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში ბრიფინგი იწყება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გამოგხმაროთ საერთაშორისო დამკვირვებლებისა და სხვა საერთაშორისო პარტნიორების შეფასებებს არჩევნებთან დაკავშირებით. მოხარული ვართ, რომ არჩევნები მათ მიერ შეფასდა როგორც კონკურენტული და აღნიშნა, რომ საარჩევნო პროცესში რეალიზებული იყო ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, რომელთა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოვლინება საარჩევნო უფლება. ამგვარი შეფასებების ფონზე ოპოზიციის დესტრუქციული ქმედებები თვისებრივად ასტენილია რეალობის ობიექტურ აღქმას. აშკარაა, რომ ძალაუფლების დაბრუნების გელტოლვა, რომელთაც ისინი თავის დროზე ბოროტად სარგებლობდნენ, არაძლევს მათ ქართველი ხალხის გაფიარჩევანის ღირსეულად მიღების შესაძლებლობას. სულად ლოგიკურია, რომ ქართულმა ამბრჩეულმა უარი უთხრა იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც გამოირჩეოდა ზღვარგადასული თვითნებობით, კორუფციით, ადამიანების კვლობითა და წამებით, ბიზნესის რეგედით, რომელმაც რუსეთის ფედერაციას დანაშაულებრივად ჩააბარა ქვეყნის ტერიტორიების 20% და ჩაიდინა უამრავი სხვა დანაშაული საკუთარი ქვეყნისა და ხალხის წინაშე. ამგვარი პოლიტიკური ძალის მიერ რამდენიმე ასეული ათასი ხმის მიღება თავისთავად სერიოზული შეშფოთებისაგანია და ცნობიერების ამაღლების კუთხით სამომავლოდ სერიოზულ მუშაობას მოითხოვს. არჩევნების არალეგიტიმურად გამოცხადების ერთ-ერთ მთავარ არგუმენტად ოპოზიცია იყენებს დაუბალანსებელ ოქმებს. ამასთან დაკავშირებით განმარტავთ, რომ დაუბალანსებელი ოქმები საქართველოს ჩატარებულ ყველა არჩევნებზე ფიქსირდებოდა, რის მიზეზიც ადამიანური შეცდომა. ყურადღებას გამოახვილებთ იმ გარემოებაზეც, რომ ამგვარი ხავრეზები ხშირ შემთხვევაში ჩვენი პარტიისა და კანდიდატების საზიანოდ ფიქსირდება. ამასთან ყველა ტექნიკური ხავრეზი, რომელიც ოქმებში ფიქსირდებოდა, ამჟამად ზუსტდება საარჩევნო ადმინისტრაციაში, რაც საარჩევნო პროცესში ფართოდ დამკვიდრებული პრაქტიკაა. ამ არჩევნებზე ნამდვილად დაფიქსირდა ერთი ფუნდამენტური არალეგიტიმური მოვლენა. ეს იყო საარჩევნო აგიტაციაში მიხეილ სააკაშვილის მონაწილეობა, რომელიც ერთდროულად ორ კონსტიტუციურ საარჩევნო ცენს არ აღმაყოფილებს. მეორე ადგილზე გასული პარტიის ლიდერად იმპერიის წარმოჩენა, რომელიც არ არის ქვეყნის მოქალაქე და რომელსაც შეფარდებული აქვს თავისუფლების აღკვეთა, საარჩევნო პრინციპების უხეში დარღვევა. ჩვენ წინასწარ ვაცხადებით, რომ არჩევნების შემდეგ რადიკალური ოპოზიცია უსათოდ ესწრებოდა დესტრუქციას. აშკარაა, რომ ხალხის მხარდაჭერის არ ქონის ფონზე ისინი არჩევნებში საკუთარ შანსს ვერ ხედავენ. სწორედ ამიტომ დესტრუქცია არის მათთვის ერთგვარი ხავსი, რომელსაც ისინი 2012 წლიდან ეჯიდებიან. იგივე მიზეზით თქვეს მათ რამდენიმე თვის წინ უარი იმ საარჩევნო სისტემის მხარდაჭერაზე, რომელიც პარტიებს შორის საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით შეთანხმდა. ჩვენი პარტნიორების თვალთაღრიცხვით ახალი არსებითად პროპორციული სისტემა ნულოვანი საარჩევნო ბარიერით უნდა გახდეს ყარი საფუძველი საქართველოში მრავალპარტიული დემოკრატიის განვითარებისათვის. ჩვენ განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით ჩვენ მეგობარ ოთხელს, რომელთა ძალისხმევით აძლეულ იქნა ჭარბი უმრავლესობის მრავალწლიანი პრობლემა და ახალ პარლამენტში შესული შესაძლებლობა 9 პოლიტიკურ პარტიას მიეცა. როგორც ხედავთ, ოპოზიცია საერთაშორისო პარტნიორების ამ ძალისხმევას, როგორც მაშინ საკონსტიტუციო ცვლილებებზე ხმის არ მიცემით, ისე ახლაც უპასუხისმგებლოდ და უდიერად ეპყრობა. გარდა ამისა, ოპოზიციის დღევანდელი განცხადებები ნიშნავს კაპიტულაციის გამოცხადებას მეორე ტურამდე. მათ კარგად იციან, რომ მეორე ტურში აგებენ ყველა არჩევნებს და მეორე მარცხის გაფორმებას ერიდებიან იმთავითვე. ჩვენი პარტია და საარჩევნო შტაბი ხვალიდან იწყებს მზადებას არჩევნების მეორე ტურისთვის. ჩვენ დარწმუნებული ვართ ყველა საარჩევნო ოლქში დამაჯერებელ გამარჯვებაში. დიდი მადლობა. გიპასუხოთ, გასაკითხვა გასაღებია, გიპასუხოთ. კითხვა გასაღებია, გიპასუხოთ. დიახ. გეტყვით. გეტყვით. რა შეეხება ინდიას, ინდია მოუწოდა ყველა პოლიტიკურ პარტიას სათანადოდ მოემზადონ მეორე ტურისთვის და ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ყურადსაღები როგორც ჩვენი პარტიისთვის, ასევე ოპოზიციური პარტიებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტია. კი, რა შეეხება? ყველა განცხადება გაკეთდა საჯაროდ, როგორც დამკვირვებლების მიერ, ასევე სხვა საერთაშორისო პარტნიორების მიერ და ეს მოისმინა საზოგადოებამ. დანარჩენი არის ოპოზიციის სპეკულაციები, მადლობა. ბოლო კითხვა. საუბარი იყო მართული ხელისუფლების მხრიდან ძალიან ბევრ დიდ დაბრუნებაზე, რომლებიც ყველამ მიხერეთ. ამასთან დაკავშირებით მაინდერს თქვენი შეფასება,
Parlamenti, ხო? Საუბარია რაზე? Ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით ხელი მოვაწერეთ თავისუფლებაზე შეთანხმებას იმ საარჩევნო სისტემის თაობაზე, რომელიც დამკვიდრდა, ხო? Ეს არის არსებითად პროპორციული სისტემა თავისი 1%-იანი საარჩევნო ბარიერით. Სწორედ ჩვენი თვალთახედვით და ასევე საერთაშორისო პარტნიორების თვალთახედვით ეს სისტემა ქმნის საუკეთესო საფუძველს იმისათვის, რომ საქართველოში სათანადოდ ჩამოყალიბდეს მრავალპარტიული საპარლამენტო სპექტრი და განვითარდეს პლურალისტური დემოკრატია. ხო, 9 პოლიტიკური პარტია შედის ამ საარჩევნო სისტემის საფუძველზე, ჩვენ მოვიკელით ჩვენი მანდატები, როგორც მოგეხსენებათ, და იმისათვის, რომ 9 პოლიტიკური, ანუ მრავალპარტიული ყოფილიყო სპექტრი და შესულიყო 9 პოლიტიკური პარტია პარლამენტში. Ეს არის ის სურათი, რომელიც მივიღეთ, ანუ ერთი ჭარბი უმრავლესობა იყო ყოველთვის პრობლემა საქართველოში 30 წლის მანძილზე და ხედავთ, რომ ეს პრობლემა აღარ არსებობს ახალ პარლამენტში, ანუ ქართული ოცნება იღებს 91 მანდატს, 90 მანდატს უპროსორად, არა უმეტეს 90 მანდატისა საქართველოს პარლამენტში და დამატებით 8 პოლიტიკური პარტია იღებს მანდატებს საქართველოს პარლამენტში. ეს არის ფუნდამენტური მიღწევა, რომელიც შედეგად დადგა სწორედ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით და სწორედ ამ მიღწევას უტევენ ახლა ოპოზიციური პარტიები. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ეს შეტევა იყოს წარმატებული? ბუნებრივია, ვერ იქნება ეს შეტევა წარმატებული, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ქართულ ხალხს და საერთაშორისო პარტნიორებს გვაქვს სხვა ინტერესი. ეს არის ჩვენი ქვეყნის შემდგომი დემოკრატიული განვითარების ინტერესი და ზუსტად ამის საპირისპირო ინტერესი აქვს ბუნებრივია ოპოზიციას. გაიმარჯვებს, რა თქმა უნდა, სწორი გზა და სწორი გზა არის ბუნებრივია ის გზა, რომელსაც ჩვენ გვთავაზობდნენ საერთაშორისო პარტნიორები. ეს არის მრავალპარტიული პარლამენტი, რომელიც აუცილებლად შედგება, როდესაც გაიმართება პარლამენტის პირველი შეკრება, რაც იქნება ალბათ დეკემბრის პირველ რიცხვებში, როგორც ეს არის კანონმდებლობით გათვალისწინებული. მადლობა. ბატონო რატო? მე მაინტერესებს ეს თემა. ანუ როცა თანამგზავრები ხომ მანამდეც ყველაფერს ხედავენ, აფასებენ და ასე შემდეგ. ხო, ეს მარტივი რამეა, ყველას აქვს მანამდეც პარტიებს ჩვენს გონდა კომუნიკაცია მათთან, სხვა პარტიებსაც ჰქონდათ კომუნიკაცია მათთან, მათ მიიღეს სრულფასოვანი ინფორმაცია და ამის საფუძველზე უკვე დადეს საკუთარი დასკვნები. ხო, აქედან გამომდინარე ყველაფერი ნათელი. გარდა ამისა, მე რაზე მინდა კიდე დამატებით ყურადღება გავამახვილო. ხო, როდესაც საუბრობენ რაღაცის არალეგიტიმურობაზე, არჩევნების არალეგიტიმურობაზე, დააკვირდით, ანუ მათივე პარტიამ დადო ეგზიტ პოლი, რომლის მიხედვითაც ქართულ ოცნებას ჰქონდა 46% და იყო 3%-იანი სდომილება. ანუ მათივე დადებული ეგზიტ პოლში, ამ პარტიის მიერ დადებული ეგზიტ პოლში, ქართულ ოცნებას აქვს ის შედეგი, რაც საბოლოო ჯამში ცესკომ დააფიქსირა და ამ პირობებში რა არალეგიტიმურობაზე არის საუბარი? ეს ხო ღიმილის მომგვრელია. ამას ხედავენ პირველ რიგში ბუნებრივია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. მათივე ეგზიტ პოლს დაემთხვა ცესკოს შედეგები იმ სტომილების ფარგლებში, რაც არსებობს და ასე დროს ბუნებრივია ღიმილის მომგვრელია, როდესაც კონკრეტული პარტია გეუბნება, რომ 0.0 რაღაცა კი არა 5% ქონდა, ვიღაცა გეუბნება, რომ 30 კი არა ამდენი პროცენტი ქონდა და ამ შემდეგ. ეს არის ღიმილის მომგვრელი. მაშინ თქვა ვის რამდენი პროცენტი ქონდა და დარწმუნებულია, რომ 100% მარტო ისინი ასდებიან. ჩვენს გარეშე ასდებიან 100%. დანარჩენი არის მათივე პარტიის ეგზიტ პოლმა დაადასტურა ის შედეგი, რომელიც დაიდო ცესკოს მიერ. და ასე დროს არალეგიტიმურობაზე საუბარი, ამას ხო ხედავენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები? ეს არის ბუნებრივია ღიმილის მომგვრელი. ასეთი ალოგიკური არ შეიძლება იყოს ყველაფერთან ერთად. ეს ინფორმაციას თუ მიაწოდეს
საერთაშორისო პარტნიორებს, რომ მათი ეგზიტ პოლს ემთხვევა ჩვენი ოფიციალური საარჩევნო შედეგი, ხო, ცესკოს მიერ დადებული შედეგი, მაშინ არ უც კარგად ყოფილა მაგალითზე. კი, რა შეხება? ნახედავთ ოდირმა თავისი დასკვნა დადო და ეს დასკვნა არის ამსახველი იმ რეალობის, რომელიც იყო ჩამოყალიბებული, ხო? რეალურად არავინ არ სულს ხოლმე არსებითად საკუთარ პოზიციებს, გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი ორგანიზაცია არის პასუხისმგებელი მის შეფასებაზე. დანარჩენი არის სპეკულაციები, რა ჩვენ გვესმის. ყველა საერთაშორისო პარტნიორმა, ყველა საერთაშორისო დამკვირვებელმა თავისი კაფიო პოზიცია დააფიქსირა არჩევნებთან დაკავშირებით, თქვეს, რომ ეს იყო კონკურენტული არჩევნები და თქვეს, რომ ადამიანების ფუნდამენტური უფლებები იყო დაცული. მათ შორის ერთ-ერთი ადამიანის ფუნდამენტური უფლება, ეს არის უფლება სამართლიან და თავისუფალ არჩევანზე და სწორედ ამაზე საუბრობს ყველა დასკვნა, რომ თავისუფალი საარჩევნო უფლება ადამიანებისთვის იყო რეალიზებული და არჩევნები იყო კონკურენტული. და ასევე ეს ყველაფერი დაადასტურა მათივე ეგზიტ პოლმა, ოპოზიციური პარტიების მიერ გამოქვეყნებულმა ეგზიტ პოლმა. და ასეთ დროს ბუნებრივია, როდესაც კიდე რაღაცა საპროტესტებ, მთლიანად ხარ ყველანაირი რეალობისგან, საკუთარი შექმნილი რეალობისგანაც ასტენილი. აქედან გამომდინარე ამ დესტრუქციას ბუნებრივია, არავითარი საფუძველი არ აქვს. ჩვენ წინასწარ ვამბობდით, რომ წაგებული ქონდათ მათ არჩევნები, არავითარ შემთხვევაში ამ არჩევნებს არ შეეგუებოდნენ, მარცხს არ შეეგუებოდნენ და ექნებოდა დესტრუქციის გარკვეული მცდელობა. თუმცა ეს არის მცდელობა, ეს ქონდათ მათ 2016 წელსაც, ქონდათ 2017-ში, 2018-ში, 2019-ში, მაგრამ როგორ სრულდება ხოლმე ეს პროცესები, ყველამ ძალიან კარგად იცის. რა თქმა უნდა, მთავარი არის ის, რომ სიმართლე არის ქართული ოცნების ხარეს, არა მარტო არჩევნების თვალსაზრისით, არამედ მთლიანად იმ 8 წლის თვალსაზრისით, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ და როდესაც ჩვენ მოახერხეთ იმ უბედურების შეცვლა და ფუნდამენტურად გარდატეხა, რაც ჩამოყალიბა თავის დროზე ნაცმოსდროვამ. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რაც თქვით ბრიფინგზე, რომ თავისავად ის, რომ რამდენიმე ასეული 1000 ხმა მიიღო ამ პოლიტიკურმა პარტიამ, რომელმაც ამდენი უბედურება დააწია ჩვენს ქვეყანას თავისი დაკარგული 20%-ით და თავისი ადამიანების წამებით და კვლელობით, ეს არის, რა თქმა უნდა, სერიოზული შეშფოთების საგანი და ამაზე გვჭირდება ჩვენ ახლა ყურადღების გამახვილება, ამის მიზეზები უნდა შევისალოთ და, რა თქმა უნდა, ამაზე დაგვჭირდება შესაბამისი რეაგირება. ეს ხო დამეთანხმებით, რომ თავისავად უბედურებაა, რომ ასეთი პოლიტიკური პარტია ამდენიმე ასეულ 1000 ხმას იღებს არჩევნებში. ამ უბედურებას სჭირდება შველა და ამაზე, რა თქმა უნდა, ვიმუშავებთ, მათ შორის შემდეგი 4 წლის განმავლობაში. და რომ არჩევნები წაგებული იქნებოდა და აუხო. მაინტერესებს იმ შემთხვევაში წაგებდა თუ არა ოპოზიციური პარტია არჩევნებს, თუ კი არ იქნებოდა მართული ხელისუფლების მხრიდან ამოჩეულდა 50 ლარების დარიგება და არ შემეცნეულობთ ამის ფაქტები დამადასტურებელი თავად ამოჩეულდა ეს რომ არა 50 ლარები იქნება თუ იქნებოდა თუ არა იგივე შედეგი არჩევნებზე როგორიც ჩვენ გვაქვს დღეს. მე მარტივად შემიძლია გითხრათ, რა შეხება ფულის ხარჯვას? მაგალითად მათ შორის მოსყიდვას გულის ხომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა. როდესაც საუბარია ფულის ხარჯვაზე, ჭარბ ხარჯვაზე, შეგიძლიათ მოიკითხოთ მაგალითად რა ხდებოდა ოლქში, რომელსაც წარმოადგენდა ჩვენი მხრიდან გოგი მეშველიანი, ან რა ხდებოდა მცხეთამთიანეთში. ფული არჩევნებს ვერ იგებს. ასე რომ არ იყოს, მე ვწმუნებთ, რომ ოქრიაშვილის და ჩოჩელიც იქნებოდნენ დღეს მაჟორიტარი დეპუტატები, პირველ ტურში გამოიმარჯვებდნენ. ფული არჩევნებს ვერ იგებს. ჩვენ მოგვიწია დიდ ფულთან შეჯახება ამ ოლქებში, მაგრამ ფულით ვერ მოგვიგეს არჩევნები. ფული ვერც ერთ არჩევნებს ვერ იგებს. კი ბატონო. წარმოადგენთ, აი კიდევ ერთხელ რამდენჯერმე თქვით და კიდევ ერთხელ ვიტყვით. წარმოადგენთ ფაქტი, სადაც ვიღაცას აძლევს ფულს ხმის მიცემის სანაცვლოდ, ხო? ამ შემთხვევაში არის შემდგარი დანაშაული. ერთ ხარეს არის ქრთამის მიმცემი, მეორე ხარეს არის ქრთამის ამღები. ეს არის დანაშაული. წარმოადგენთ ფაქტი, სადაც ერთი პირი მეორე პირს აძლევს ფულს ხმის მიცემის სანაცვლოდ და გარწმუნებთ, რომ დადგება სისხლის სამართლის სანქცია. მეტი რა გითხრათ? დამთავრდა. მადლობა.
ეს იყო პირდაპირი ჩართვა ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან, სადაც ირაკლი კობახიძემ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო გამოხმაურებები შეაფასა. პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა ოპოზიციის გადაწყვეტილებაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ოპონენტების ქმედებები ნიშნავს კაპიტულაციის გამოცხადებას და აჩვენებს ოპოზიციის სრულ უპასუხისმგებლობას. ქრონიკა პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში, ზუსტად 19 საათზე დაბრუნდება. მე კი გემშვიდობებით ხვალამდე ნახვამდის.